რა დანაშაულებისათვის შეიძლება გასამართლდეს ნაციონალური მოძრაობა? როგორც იურიდიული პირი. ხო, იურიდიული პირი. არსებობს სისხლის სამართლის კოდექსში იურიდიული პირის გასამართლების საშუალება. იურისპრუდენციაში არსებობს რაღაც მტკიცებულებების კატეგორიები, რომლებსაც თქვა სასამართლო აფასებს. პირდაპირი ირიბი, ხო? ხო და რაღაცა, ხო, პირდაპირი ირიბი, უდავო მტკიცებულება, ერთ-ერთი უდავო მტკიცებულება, მაგალითად. ესეთი მტკიცებულება, როგორიც არის ხელმოწერილი დოკუმენტი, ევროკავშირში ხელმოწერილი დოკუმენტი, სადაც ნაციონალური მოძრაობა თვითონ ამბობს, რომ ჩვენ დავიწყეთ საბრძოლო მოქმედებები და ჩვენ გამოვიყენებთ რეზოლუცია. ხო, კასეტური ბომბები. ეს ხომ რეზოლუცია არსებობს, ეს არის დოკუმენტი და დოკუმენტს თავისი ხელის მოწერით ადასტურებენ. ეს ერთი მტკიცებულება იმისა ომის დანაშაულის. ომის დანაშაულის, ანუ გავარებოთ თავი ომის დანაშაულთან. არა, არა, საინტერესოა. ის რაც ჩაიდინეს ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ. მეორე მტკიცებულება, უდავო მტკიცებულება, ეს არის ტალიამინის დასკვნა. სადაც ანალოგიურად პირდაპირ წერია, რომ ქართულმა მხარემ თავისი საბრძოლო მოქმედებების დაწყებით და დაბომვით მათ შორის მშვიდობიანი მოსახლეობა. მოსახლეობა ერთი და მათ შორის არ სამშვიდობოები როყავდათ რუსებს. თუ რა ქვი რა რა ერქვათ იმათ, ხო? სამშვიდობოები, მირაკორცე. ხო, იმ სამშვიდობოების დაბომვით მისცეს საფუძველი რუსებს, რომ შემოსულიყო და შემდგომ ეწარმოებინა საბრძოლო მოქმედებები. ეხლა იმ რუსებმა საბრძოლო მოქმედებები ამოაგეს. აწარმოეს, ეგ უკვე ცალკე საქმეა, მაგრამ საფუძველი იმისა, რომ ისინი ჩვენთან შემოსულიყვნენ და ომი გაეჩაღებინათ, ეს მისცა მაშინდელმა მთავრობამ. ამას ეთანხმება მაშინდელი მთავრობა თავისი ხელმოწერით დოკუმენტებს, რა თქმა უნდა ეთანხმება. ეს ორი და მესამე, ხა საზოგადოება ყოველდღე ხედავდა და დღესაც ხედავს პირდაპირ ეთერებში, როგორ აცხადებენ, რატომ დაიწყეს საბრძოლო მოქმედებები, ხო? ეს ყველაფერი ერთად, ბატონებო, მტკიცებულებები ცალ-ცალკეც და ერთადაც იძლევა საფუძველს იმისათვის, რომ პირველი, რა თქმა უნდა, ვალდებულიც არის ნებისმიერი ხელისუფლება დაიწყოს ამასთან დაკავშირებით გამოძიება, ანუ ხელის გულზე გვაქვს დანაშაულის ნიშნები, შეიძლება შემადგენლობა არ თქვათ ახლა დღეს, რომ ეს უკვე ფაქტიურად შემადგენლობა არის დანაშაულის და ამის საფუძველზე ამათ მათი გასამართლება შეიძლება ომთან მიმართებაში საუბრობ მხოლოდ და მხოლოდ, მაგრამ ფაქტია, რომ დანაშაულის ნიშნები სულია საკმარისია იმისთვის, რომ გამოძიება დაიწყოს და ბევრი არაფრის დამატება აღარ დაჭირდება, რომ ეს საქმე ბოლომდე მივიდეს, მათ ჩაიდინეს ერისა და ქვეყნის წინაშე დანაშაული ღალატი და დაკარგეს 20% ტერიტორიებისა. ეხლა ეს ერთი ხო არის საკმარისი იმისათვის, რომ ნაციონალური ხელისუფლების მთავრობა გასამართლდეს. მაგრამ აქ თავი როგორც შენ ამბობ, აი ხა პოლიტიკური პარტიის აკრძალვასთან დაკავშირებით, აქ არის ძალიან მარტივად საქმე. სისტემური დანაშაულებები, სისტემური დანაშაულებები. იდეოლოგიის დონეზე ხდება. არსებობს უამრავი განაჩენი და უამრავი გადაწყვეტილება იმასთან დაკავშირებით, როგორ ჩადიოდნენ სისტემურად დანაშაულებს. ანუ მარტივად შეიძლება აქაც ამდაგვარად არის საქმე. ანუ არ ვცოდა. სტრასბურგის გადაწყვეტილებები არის უამრავი. სადაც პირდაპირ არის მითითებული, რომ გირგულიანის აგზნე მთელი სისტემა შეიკრა ამ გარდაცვლილის. ეს გირგულიანის. აი ერთი განაჩენი იყო, როცა პირდაპირ ევროპელი მოსამართლეები ამბობენ, რომ მთელი სისტემა, აღმასრულებელი, სასამართლო, პარლამენტი, გირგულიანისა უამრავი გადაწყვეტილება არსებობს ევროპული სასამართლოების, სადაც ანალოგიურად არის მითითებული. მე განგამაგზობ მაგთვის და შენ. ანალოგიურად არის მითითებული, რომ დანაშაულები ხდებოდა სისტემურად. კი ბატონო. უამრავი დანაშაულია, უამრავი გადაწყვეტილება შეიძლება როგორც ევროპული სასამართლოების, ისე ქართული სასამართლოების, რაც დაადასტურებს, რა თქმა უნდა, გამოძიებას დაჭირდება ამას. ხო. რაც დაადასტურებს იმას, რომ ეს ხალხი დანაშაულებს ჩადიოდა სისტემურად, ანუ ხალხსაც აწამებდა, ქონებასაც ართმევდა და ამ ყველაფერს აკეთებდა იმისათვის, რომ მას ასე სურდა